მე გახლავართ კოტე ჩოკოროია 21 წლის. მინდა გესაუბროთ ქართულ-აფხაზურ ახალგაზრდულ დიალოგზე და ამ დიალოგში ახალგაზრდების ჩართულობაზე. სამწუხაროდ 20 წელი გავიდა თითქმის საომარი მოქმედებების დასრულების შემდეგ აფხაზეთში და თითქმის არანაირი კონტაქტი აფხაზებსა და ქართველებს შორის არ არსებობს. განსაკუთრებით ეს გამოიხატება ახალგაზრდულ დონეზე, იმიტომ რომ აქეთაც და იქეთაც იზრდება თაობა, რომელიც სხვადასხვანაირად ხედავს მომავალს, რომელსაც ერთად თანაცხოვრება თითქმის აღარ წარმოუდგენია. პროცესის დაძრას ხელს უშლის ის, რომ კონტაქტები არ არსებობს და არასდროს არ განვითარდება. როგორი შედეგითაც ამ დაძრას კონფლიქტი, ჩემი აზრით, დიალოგი ყოველთვის ხელს შეუწყობს ამ ყველაფერს და ამიტომ მონაწილეობ ამ პროცესში, მონაწილეობ ყოველთვის, ძალიან მაინტერესებდა დიალოგი საქართველოს უახლესი ისტორიის ბოლო მომენტები. ამიტომ აი უნდა თავსოს ბავშვები და ჩემებმა მშობლებმა მითხრეს, რომ ალბათო ეს კიდევ ერთი რაღაცაა, სულ რაღაცას ვაკეთებ, სულ რაღაცას მოიწესე, სერიოზულად არ მიიღო. მაგრამ როცა მე დაინახე, რომ ახლა რაღაცას ვაკეთებ და ასა რაღაც კონტაქტები მქონდა, მე მითხრეს ვერ შეგამი. პირველი შეხვედრა, სადაც მე აფხაზებს შეხვდი, ის იყო ლონდონი 2008 წლის დეკემბერი. ჩვენ ახალგაზრდა ჩავდი მარტო ორგანიზატორის გარეშე ხელმძღვანელის ჯგუფის ფასილიტატორად ჩავდი ჩვენ თვითონ. მეორე დღეს, მესამე დღეს იწყებდა შეხვედრა. სასტუმროში მივიდი, არავინ არ იყო, ის ძალიან კარგად იყო არჩეული ეს ადგილი. ჩემი მეგობარია ის ფიქრობდა ან მოდიდის თვალებით ისე რომ ისევ გადავდო პირველი ნამუშევარი რომ მივესალმები თვალებს ვიცანი და ცოტა ხნის მერე ოთახში დავუბრუნდით და ამაზე აკაკუნებს გარეთზე და მოწვი ჩემს თვალებს მერე სულ ესე იუმორით ვხსენებ ხოლმე ამ თოს ისტორიას ეს იყო უთოთი დაიწყო ჩვენი მეგობრობა და უთოთი იყო რა თქმა უნდა დაძაბულობები, მაგრამ ვფიქრობდი ყველანაირად დაგვიმოხდა. ყოველთვის პიროვნული ერთ იყო კლუბი და თამაში და ვიდრე თქვა ეს ან სემინარი ან თემებზე კამათაცა შეიძლება. შეხვედრის წინ ვიკრიბებით ჯგუფი, განვიხილავთ პრობლემებს, იმ საკითხებს, რაზეც აფხაზებთ უნდა ვისაუბროთ და უკან დაბრუნებულების შეხვედრიდან შემდეგ ვაანალიზებთ და ამ ყველაფერს ვაქცევთ ერთ ჯაჭვში. ჩვენ დასაწუხაროთ, ჩემი თავი დასაწუხაროთ, ჩვენ ძალიან ბევრი შანსები გავუშვით ხელიდან, ძალიან ბევრი შანსები გავუშვით ხელიდან. ეხლა არ არის დრო, თუმცა ამიზოც არის, რა თქმა უნდა, რომ ვეძებოთ ამნაშავები, მაგრამ უფრო მეტი მნიშვნელოვანი დრო არის, შეიძლება სწრაფად გადავცე წინ შედეგთაობას, გამოცდილება, რათა მათ მოახერხონ ფეზე დადგომა და თავისი კონტაქტების დაყარება აფხაზურ მხარესთან ამ საქმიანობაში. უამრავ რამდენიმე აფხაზი აღიარა ჩვენ საუბარში და ჩვენ სიგნალს ვიღებთ, რომ ეს ადამიანები სინამდვილეში ჩვენ ორფეხი ორი ხელი იმათაც და ჩვენ კარგები იქაც არიან, ჭირდება იქაც არიან სამწუხაროდ. ეხლა რომ უკვირდები აფხაზებთან შეხვედრის მე, რომ აბსოლუტურად რადიკალური გაცხოვრული არის, ჩვენ ვითხოვთ, რომ აფხაზები არიან დამნაშავე, ჩვენთან არ უნდა ცხოვრება, ალბათ რუსები ზეწოლას ახდენენ, ასე შემდეგ, ისინი პირიქით, რომ ყველაფერში ქართველებს ადანაშაულებენ, მაქსიმალურ სიტყვებს ჩვენგან ვაღიაროთ კიდეც. მე ყველაზე უფრო ძურად მიმაჩნია, რა თქმა უნდა, სამშობლო გზა. სამშობლო გზა რამდენიმე კომპონენტი. ეს პირველი რიგში არის ძალიან სერიოზული გაძლიერება თვითონ ქართული სახელმწიფოს ეკონომიკური პროცესით, ევროპული სიციარული. ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ასევე საჯარო შეხვედრები, მაგალითად ისეთი შეხვედრა, როგორც ოგანძი გიორგის პონჩი. მე შორს ვარ მაგასთან, რომ თქვა იქ რუსები ზიანდა, რუსები მართლა აფხაზეთ რომ არაფერი დაუდოდათ, ამდენად ეს პრობლემები არ გეუბნებოდა. იქი დამთავრდა აგვისტის სტუდენტები თუ იყვნენ ხო? კი, რა თქმა უნდა. აგვისტის სტუდენტები ჩვენისთანაც გვაქვს შეხება, ეს არის წამყვანი სტუდენტები, ანუ იქაური აქტიური საზოგადოება, იქაური თქვა ყველა სერიოზული ორგანიზაციების თავმჯდომარეები.
რა ჩემი ხება მე ვარ ერთი ახალგაზრდა რომელიც ვწდილობ ცხოვრ აქტიურ ცხოვრებით როგორც ჩემი პროფესიული პროფესია და გამომდინარე ვარ იურისტი სახელმწიფო საბჭოს კონსტიტუციური სამართლის სპეციალისტი ასოციაციაში ვსწავლობ კონსტიტუციური სამართლის მიმართულებით 5 წელია ვარ აქტიურად ჩართული ახალგაზრდულ საქმიანობაში, კერძოდ არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული ორგანიზაცია პირველების წევრი დამფუძნებელი და ამჟამად უკვე თავმჯდომარე ვარ. სხვადასხვა ღონისძიებებს ვახორციელებ და ბოლოს უკვე გადავერთეთ ამ ქართულ აფხაზურ ახალგაზრდულ დიალოგში, ვცდილობთ ხელი შევწყოთ ადამიანებს დიალოგის პროცესში ჩართვაში. და ანდრეული სახლები გარდაცვლილი ოჯახის წევრები აღქმარი ესეთი რომ ეს ამაში დამნაშავეა ქართული ადამიანს ბავშვობიდანვე მენტალურად შეხედა ქართულიანი ქართულმა დაგიკრები როცა მოვიდა ესე პროპაგანდა ასერვიზოთ მუშაობს ესეთი აბსოლუტურად საინფორმაციო წყარო დღეები სული შესაძლოა ინფორმაციას სპეციალიზა დიდი მნიშვნელობა აქედან გამომდინარე ინფორმაციას ასაც იღებენ არის საქართველოს საწინააღმდეგო და ქართული ეს არის ინტერნეტის არქივი. ჩვენი და მათი სიტუაცია შეიძლება ეს თუ გაგეცელდა აა სერიოზულად პრობლემა შეიძლება. მე ისე სწორედ აქედან გამომდინარე მე და ჩემი მეგობრები ვიცხობა შეგაკეთებ ვთქვი რა შემთხვევაში რაღაცნაირად რაღაცები მოვიფიქრე.